რეჟისორს წარმოგიდგინა ჩვენი მორიგი სტუმრები, ნინო ბაღიაშვილი და ელდარ შოშიტაშვილი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, ან სამქსოვრელების ხელმძღვანელი გვესტუმრა, მოკლედ ერთ-ერთი წევრი, ასევე ნინო, მოკლედ მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, როგორ ხართ? მადლობა, მივესალმები რადიო მსმენელებს, მოგესალმებით თქვენს. ნინო, მე მგონი ჩემს განაცემს პირველ სტუმრობ, ხო? ხო, არ ვწდები, ანუ პირველად სტუმრობდი ახ და იმედი მაქვს, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ დუეტს შეიყვარებს ჩვენი მსმენელი, იმიტომ რომ არის ეს ერთ-ერთი კარგი გულიანი ქალაქური ნამღერი, ესეთი სიმღერა ასეთივე ადამიანთან. და ეხლა თვითონ მოგახსენებს, როგორ მოწონს. რას თავარია? მოგესალმებით ამ დიდებულ დღევანდელ დღეს გადაცემაში. გილოცავთ პეტრე პავლობას. ბერამდენი სტუმრები ხართ ახლა გამახსენდა. გილოცავთ დღევანდელ დღეს და რას თავარია, ეს არის ქალაქური სიმღერა. ეს არის ამ სიმღერის ავტორი არის ნონა მულაძე. აქედან მოვიკითხავ მას. არანჟირების ავტორი ზაზა გოჩიტაშვილი, ეს ჩვენი სამეგობრო, სადაც შედგა ჩვენი გაცნობაც და დამეგობრებაც და სამომავლოდაც გეგმავთ ასევე მსგავსი ტიპის დუეტებს. ანუ ერთობლივი დუეტები ჩაიწერება, ხო? ძალიან კარგი. ცოტა ახლოს რო ვისაუბროთ მიკროფონთან, უკეთესი იქნება. მადლობა ჩვენს მსმენელებს, ვინც ახლა გვისმენს, ვინც ახლა გვი ყურებს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ. ეხლა მე როგორც ვიცი, თქვენ ლაივში შემოგთავაზებთ სიმღერას, ხომ ასეა? კი, ასეა. და რომელ სიმღერაზე არის საუბარი, სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ? ეს ბევრი მღერის ამ სიმღერას, მაგრამ რაც ქვეყანაზე ვარსკვლავებია. ჩვენ სხვანი სტილი თუ იმღერებ, თუ რა იქნება, ალბათ მოუსმენს ხალხი და შეიყვარებს. ეს ახალი სიმღერა როარის? თაკი იმაზია და ალბათ მსმენელი შეაფასებს და ისე თქვენ ახლა შეფასებაზე ბევრს საუბრობთ და თქვენ რამდენად უსმენთ ხოლმე არ დაიდართოს და რამდენად აკვირდებთ? ნუ შენ შემთხვევაში ანუ პირველად გაჟღერდება ახლა და ისე ზოგადად რამდენად ხარ ჩვენ მსმენელი და ახლა ალბათ უფრო მეტად, ხო? ანუ თქვენი მსმენელი ვარ, კი, საზღვარგარეთაც, ანუ თარჯიმანი ვარ, მე სამედიცინო, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი სიარული მიწევს და რამდენადაც შესაძლებლობა მაქვს ახლა გისმენთ. მაგრამ აი ახლა ეს ჩემი პირველი არის. შენი სიმღერა რო გაჟღერდები, უფრო დაგაინტერესებს. რა თქმა უნდა, რამდენად ითხოვენ, რამდენად მოეწონათ? რამდენად ითხოვენ ამასაც და რამდენად, ანუ ჩემი მსმენელიც უკვე არ ვიცი უსმენს თუ არა, ჩემი მსმენელი რადიო არ დაიდარდოს და მოუწოდებ ყველას რომ ჩართონ. უსმენო და მოითხოვონ ჩემს სიმღერას. ჩვენი სიმღერა. კარგი იყო. სუპირველად. არავის მოუსმენ, მაგრამ მარტო ერთი ჩემი ძმაკაცია. კაი კაცი, ავტომანჯავიძე მოისმენა და ეხლაც მარტო მე მოვისმენ. და ჩემო ავტო დიდი მადლობა შეაფასე ჩვენი სიმღერა და ალბათ ეხლა მარტო ავტო ხო არ უსმენს? არა. აქ სტუდიაში არ არის ბატონი ავტო თქვენ. ე ბატონო, და ჩვენ ასევე გვიყურებენ, ერი გვიყურებს, გარდა იმისა რომ ჩვენ გვისმენენ, მსოფლიოს ნებისმიერ ადგილას ინტერნეტის საშუალებით ასევე შეუძლიათ ჩვენ გვიყურონ კიდეც აი ახლა გადაცემის განმავლობაში ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო.